თან დროს, როცა დაღლილ ქალაქს თორიაქის შნო აღარ აქვს, როცა მისი შმაგიბრნება მიცხრება და მინელდება, როცა რული ეკიდება სულს, სიმშვიდე მონაშიებს, ხოლო კაბადონი ტატმობს, ძოწად შემოიარშიებს, ხოლო ქუჩის ქარი ართმობს და არ იშლის, ზუზუნს რეალს იყუჩე და შენც მოგართმევს მოტაცებულ მელოდიას, რადგან სადღაც ახლო-მახლოს მოსიმღერე ქალი სახლობს. გული ხშირად შეუძლია განცდას, მისგან გამონახმობს, ამ სიმღერას შეუძლია მეშვიდე ცას მიგაახლოს, სულში სევდა ჩაგისახლოს ან იმედი გაგიახლოს. ქალი მღერის და გიტარას წყურვილი აქვს უკეთ ჟღერის, შთა გაგონებს რა გინდა რას, უცხო ნუსხი ამ სიმღერის და თუმცაღა აზის დაღი უცნაური ბედის მწერის არის ღუღუნა და ლაღი, დარი ჩვილი ფშანის ჩქერის, ხოლო მოკამკამე თაღი ოცნებებით დასალახი ზეცის ჯიქურ ლილაფერის არის უსასრულოდ წმინდა. ქალი მღერის შორი გზიდან რახანია სატრფოსელის და გიტარის გრძნეულ სიმებს მის თითებში მოზიმზიმეს, გინდა სულ უსმინო, გინდა დიდხანს გაერინდო ამ ღვთაებრივ ჰარმონიას, ხან წკრიალას, ხან მონიოს და თუ ადრე მე ეს ჰანგი მაგონებდა ყვითელ ფოთოლს, ახლა მოსდევს სულ სხვა ბანგი, სხვა სული სურს მოგაწოდოს, ხოლო ქარით დაღლილ ქუჩებს ნება-ნება ეფინება მწუხრი თალხი და ცრიატი და დაისის გაბრძოლება, სხივი ურჩი და თავნება ჩასაქრობად აწრიალდა.